მისი ცხოვრება არის თავგანწირვა ხელოვნებისა და მეგობრებისთვის. ხა როგორც კომპოზიტორი ის არის სხვა სიტყვა არ მაქვს, უბრალოდ გენიალური საგუნდო შედევრების ავტორი. ის არის საოცარი სიმფონიური ნაწარმოებების ავტორი და მის შედევრზე in memoriam გიაყანჩემა გითხრა მე გიორგი ცაგარეს და ლიზა ბაგრატიონს, რომ ლაპარაკობით ამ ნაწარმოებს არჩევდა, ასე ვთქვათ, გია ჩვენთან და აი თქვა იქ მეორე ნაწილიდან, რომ ეს არის უბრალოდ გენიალური.